საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია Silknet. გაკვეთილის თემაა ლოგარითმული ფუნქცია. გაკვეთილზე განვიხილავთ ლოგარითმული ფუნქციის თვისებებს და ავაგებთ მის გრაფიკს. F ფუნქციის შექცეული F-1 ფუნქციის აგების წესი განვიხილოთ წრფივი ფუნქციის მაგალითზე. F არის ასახვა, რომელიც ნამდვილ რიცხვთა R სიმრავლეს ასახავს იმავე R სიმრავლეზე, რომელიც მოიცემა ფორმულით f(x) უდრის 2x + 3. თუ f(x) უდრის y-x, მაშინ მივიღებთ, რომ y უდრის 2x + 3. მოცემული ფორმულით მიიღება წრფივი ფუნქცია, რომელიც ყოველ x შეუსაბამებს ერთადერთ y-ს. ესე იგი, ყოველი y-ისთვის არსებობს ერთადერთი x-ი, რომელსაც შეესაბამება y რიცხვი. ამიტომ f ფუნქცია არის შექცევადი ფუნქცია. y უდრის 2x + 3 ფორმულიდან ვიპოვოთ x-ი. x-ი უდრის მინუს უკაცრავად x-ი უდრის 1/2 y-ს - 3/2. თუ ჩავთვლით, რომ y-ი არის დამოუკიდებელი ცვლადი, მაშინ მივიღებთ, რომ ყოველ y-ს შეესაბამება ერთადერთი x-ი, რომელიც ეს ასახვა აღვნიშნოთ f-1-ით და ეს იქნება f ფუნქციის შექცეული ასახვა, სადაც y იქნება დამოუკიდებელი ცვლადი. ესე იგი, f ფუნქციისთვის არსებობს მისი შექცეული f-1 ფუნქცია, რომლისთვისაც სრულდება x-ი უდრის f-1 y-ის. თუ დამოუკიდებელ ცვლადს აღვნიშნავთ კვლავ x-ით, მაშინ x-ი უდრის 1/2 y-ს - 3/2 ფორმულა მიიღებს სახეს y უდრის 1/2 x-ი - 3/2. ესე იგი, მივიღეთ, რომ f(x) უდრის 2x + 3 ფუნქციის შექცეული ფუნქცია არის f-1 x-ისა, რომელიც უდრის 1/2 x - 3/2. ურთიერთშექცეული ფუნქციის გრაფიკები სიმეტრიულია y უდრის x წრფის მიმართ. ამასთან, თუ f ფუნქციის განსაზღვრის არეა არის d, ხოლო მნიშვნელობათა სიმრავლე არის e, მაშინ f-1 ფუნქციის, ესე იგი f ფუნქციის შექცეული ფუნქციის განსაზღვრის არეა იქნება e, ხოლო მნიშვნელობათა არეა იქნება d. როგორც უკვე ვთქვით, ურთიერთშექცეული ფუნქციების გრაფიკები სიმეტრიულია y უდრის x წრფის მიმართ. ახლა განვიხილოთ y უდრის ახარისხად x ფუნქცია. y უდრის ახარისხად x ფუნქცია, თუ a მეტია 1-ზე, მაშინ ეს არის ზრდადი ფუნქცია, ხოლო თუ a მოთავსებულია 0-სა და 1-ს შორის, მაშინ ეს არის კლებადი ფუნქცია. ამიტომ y უდრის ახარისხად x-ი შექცევადი ფუნქციაა ორივე შემთხვევაში, როდესაც a მეტია 1-ზე და როდესაც a მოთავსებულია 0-სა და 1-ს შორის. y უდრის ახარისხად x ფუნქციის შექცეული ფუნქცია არის ლოგარითმული, ესე იგი 100 ფუძით ლოგარითმული ფუნქცია. და გვაქვს x-ი უდრის ლოგარითმი 100 ფუძით y-ისა. თუ x-ი მეტია 0-ზე, a მეტია 0-ზე და a არ უდრის 1-ს, ამასთან x-ი უდრის ახარისხად y-ს, მაშინ y-ი უდრის ლოგარითმი 100 ფუძით x-ისა. და პირიქით, თუ y-ი უდრის ლოგარითმი 100 ფუძით x-ისა,
Машин x უდრის ახარისხად y-ს. ეწოდება ლოგარითმული ფუნქცია, რომელიც მოიცემა ფორმულით f(x)-ისა უდრის ლოგარითმი as ფუძით x-ისა. Ნებისმიერი რიცხვის ლოგარითმი რომ ვიპოვოთ, სასარგებლოა გვახსოვდეს, რომ ლოგარითმი as ფუძით x-ისა არის ხარისხი, რომელშიც უნდა ავახარისხოთ ფუძე, a ფუძე, რომ მივიღოთ x-ი. ესე იგი, მაგალითად, ლოგარითმი 2-ის ფუძით 8-ისა უდრის 3-ს, რადგან 2 ხარისხად 3 უდრის 8-ს. განვიხილოთ მეორე მაგალითი. ლოგარითმი 5-ის ფუძით 5-ისა უდრის 1-ს, რადგან 5 ხარისხად 1 უდრის 5-ს. ასევე ლოგარითმი 7-ის ფუძით 1-ისა უდრის 0-ს, რადგან 7 ხარისხად 0 უდრის 1-ს. თუ a 1-ისაგან განსხვავებული ნებისმიერი დადებითი რიცხვია, მაშინ გვექნება ლოგარითმი a-ს ფუძით 100 უდრის 1-ს, ლოგარითმი a-ს ფუძით 1-ისა უდრის 0-ს, ლოგარითმი a-ს ფუძით ახარისხად m-ისა უდრის m-ს და ახარისხად ლოგარითმი a-ს ფუძით m-ისა უდრის m-ს. ახლა განვიხილოთ y უდრის 2 ხარისხად x ფუნქცია. ავაგოთ y უდრის 2 ხარისხად x ფუნქციის გრაფიკი და y უდრის ლოგარითმი 2-ის ფუძით x-ისა. შესაბამისი ცხრილი ავაგოთ, გვექნება x-ი უცვალოდ -3-დან 3-ამდე. -3 x-ი უდრის -3-ს, მაშინ 2 ხარისხად x-ი უდრის 1/4-ს. -2-ის შემთხვევაში 1/4-ს, -1-ის შემთხვევაში 1/2-ს, 0 1, 1 2 და 2 4. ასევე დავწეროთ ცხრილი. y უდრის ლოგარითმი 2-ის ფუძით x-ისა. თუ x-ი უდრის 1/4-ს, მაშინ y უდრის -2-ს. 1/2-ის შემთხვევაში y უდრის -1-ს. 1-ის შემთხვევაში y უდრის 0-ს. 2-ის შემთხვევაში 1-ს და 4-ი, როდესაც x-ი უდრის 4-ს, y უდრის 2-ს. ერთსა და იმავე საკოორდინატო სიბრტყეში ავაგოთ ორივე ფუნქციის გრაფიკი და გავითვალისწინოთ, რომ რადგან ესენი ურთიერთშექცეული ფუნქციებია, ამიტომ მათი გრაფიკები სიმეტრიული იქნება y უდრის x წრფის მიმართ. ესე იგი, ავიღოთ პირველ რიგში ავაგოთ y უდრის 2 ხარისხად x ფუნქციის გრაფიკი. თუ x-ი არის -3, მაშინ y-ი არის 1/4. თუ x-ი არის -2, y-ი გვაქვს 1/4. თუ x-ი არის -1, y-ი არის 1/2. თუ x-ი არის 0, y-ი 1-ის ტოლია. 1-ის შემთხვევაში 2-ის ტოლია. და 2-ის შემთხვევაში 4-ის ტოლია. მიღებული წერტილები შევაერთოთ გლუვი წირით. ასევე გავავლოთ y უდრის x წრფე. ორი ხარისხად x-ი.
და ავაგოთ y უდრის ლოგარითმი 2-ის ფუძით x-ის ფუნქციის გრაფიკი. როდესაც x-ი 1/4-ის ტოლია, მაშინ y-ი მინუს 2-ის ტოლია. როდესაც x-ი 1/2-ის ტოლია, y-ი მინუს 1-ის ტოლია. Შემდეგ ერთის შემთხვევაში, როდესაც x-ი 1-ის ტოლია, y-ი 0-ს უდრის. როდესაც x-ი 2-ის ტოლია, y-ი 1-ის ტოლია. და როდესაც x-ი 4-ის ტოლია, y-ი 2-ის ტოლია. Შევაერთოთ წერტილები გლუვი წერით. ესე იგი, მივიღეთ, რომ y უდრის 2 ხარისხ x ფუნქციის გრაფიკი და y უდრის ლოგარითმი 2-ის ფუძით x-ის ფუნქციის გრაფიკები სიმეტრიულია y უდრის x წრფის მიმართ და ჩამოვაყალიბოთ თვისებები. y უდრის ლოგარითმი 2-ის ფუძით x-ის ფუნქცია განსაზღვრული არის 0-დან უსასრულობამდე, ანუ dy-ის უდრის 0-დან უსასრულობამდე. ნიშნულობათა არე ey-ის უდრის r-ს. ფუნქცია x ღერც კვეთს, ფუნქციის გრაფიკი x ღერც კვეთს 1 0 წერტილში. Და ფუნქცია არის ზრდადი ფუნქცია. ჩვენ განვიხილეთ y უდრის ლოგარითმი 100 ფუძით x-ისა, როდესაც a მეტი იყო 1-ზე. ეხლა განვიხილოთ შემთხვევა, როდესაც a მოთავსებულია 0-სა და 1-ს შორის. Და ავაგოთ y უდრის 1/2 ხარისხად x ფუნქციის გრაფიკი და y უდრის ლოგარითმი 1/2-ის ფუძით x-ისა. შევადგინოთ შესაბამისი ცხრილები. მივიღებთ x-ი y უდრის 1/2 ხარისხად x-ი. x-ი არის მინუს 3, y-ი უდრის 8-ს. x-ი უდრის მინუს 2-ს, y-ი უდრის 4-ს. x-ი უდრის მინუს 1-ს, y-ი უდრის 2-ს. x-ი უდრის 0-ს, y-ი უდრის 1-ს. x-ი უდრის 1-ს, y-ი უდრის 1/2-ს და x-ი უდრის 2-ს, y-ი უდრის 1/4-ს. ანალოგიური ცხრილი გავაკეთოთ ლოგარითმული ფუნქციისთვის. მივიღებთ x-ი y-ი უდრის ლოგარითმი 1/2-ის ფუძით x-ისა. x-ი უდრის 8-ს, y-ი უდრის მინუს 3-ს. x-ი უდრის 4-ს, y-ი უდრის მინუს 2-ს. x-ი უდრის 2-ს, y-ი უდრის მინუს 1-ს. x-ი უდრის 1-ს, y-ი უდრის 0-ს. x-ი უდრის 1/2-ს. y-ი უდრის 1-ს და x-ი უდრის 1/4-ს, y-ი უდრის 2-ს. ავიღოთ საკოორდინატო სიბრტყეზე შესაბამისი წერტილები. ესე იგი, x-ი მინუს 3-ია, y-ი არის 8. x-ი მინუს 2 არის, y-ი უდრის 4-ს. x-ი მინუს 1-ია, y-ი უდრის 2-ს. x-ი 0-ია, y-ი 1-ის ტოლია. x-ი 1-ის ტოლია, y-ი 1/2-ის ტოლია და x-ი 2-ის ტოლია, y-ი 1/4-ის ტოლია. შევაერთოთ წერტილები გლუვი წერით.
Ახლა ავიღოთ y უდრის ლოგარითმი 1 მეორედის ფუძით x-ისა. X-ი როდესაც 8-ის ტოლია, y-ი არის მინუს 3. Შემდეგ x-ი როდესაც 4-ის ტოლია, y-ი არის მინუს 2. x-ი როდესაც 1-ის ტოლია, y-ი 0-ია. x-ი როდესაც 2-ის ტოლია, y-ი მინუს 1-ის ტოლია. 1-ის შემთხვევაში 0-ის ტოლია. x-ი უდრის 1 მეორედს, y-ი 1-ის ტოლია. x-ი უდრის x-ი უდრის 1 მეოთხედს, y-ი 2-ის ტოლია. გავავლოთ y-ი უდრის x წრფე. ეს არის y-ი უდრის 2 ხარისხად x ფუნქციის გრაფიკი, ხოლო ეს არის y-ი უდრის ლოგარითმი 1 მეორედის ფუძით x-ისა. მივიღეთ, რომ ურთიერთჩექცეული ფუნქციის გრაფიკები სიმეტრიული არის y-ი უდრის x წრფის მიმართ. ახლა ჩამოვაყალიბოთ თვისებები y-ი უდრის ლოგარითმი 100 ფუძით x-ისა, როდესაც a მოთავსებულია 0-სა და 1-ს შორის. ფუნქცია განსაზღვრული არის 0-დან უსასრულობამდე. მნიშვნელობათა სიმრავლე ey-ისა უდრის 1-ს, x ღერთს კვეთს 1, 0 წერტილში და ფუნქცია არის კლებადი. ამრიგად მივიღეთ, როდესაც y-ი უდრის ლოგარითმი 100 ფუძით x-ისა და a მეტია 1-ზე, მაშინ ფუნქცია ზრდადია, ხოლო როდესაც a მოთავსებულია 0-სა და 1-ს შორის, ფუნქცია არის კლებადი. ორივე შემთხვევაში ფუნქციის გრაფიკი x ღერთს გადაკვეთს 1, 0 წერტილში და განსაზღვრული არის დადებით ნამდვილ რიცხვთა სიმრავლეზე, ხოლო მნიშვნელობათა სიმრავლე არის 1. თუ ლოგარითმის ფუძე არის 10, ესე იგი ლოგარითმი 10-ის ფუძით x-ისა ჩაიწერება შემდეგნაირად: მას 10-ობითი ლოგარითმი ეწოდება და ჩაიწერება სახით ლგ x-ისა. ხოლო თუ ლოგარითმის ფუძე არის ნეპერის რიცხვი, ესე იგი ლოგარითმი s ფუძით x-ისა, s უდრის მას ნატურალური ლოგარითმი ეწოდება და ჩაიწერება ln x-ისა. ამრიგად გაკვეთილზე განვიხილეთ ლოგარითმული ფუნქცია, ჩამოვაყალიბეთ მისი თვისებები, როდესაც a მეტია 1-ზე, როდესაც a მოთავსებულია 0-სა და 1-ს შორის, ავაგეთ შესაბამისი გრაფიკები და ვაჩვენეთ, რომ ურთიერთჩექცეული ფუნქციების გრაფიკები სიმეტრიულია y-ი უდრის x წრფის მიმართ. და ჩავწერეთ ლოგარითმი 10-ის ფუძით x-ისა, რომელიც ჩაიწერება ln x-ისა, და ლოგარითმი ნეპერის ფუძით x-ისა, რომელიც ჩაიწერება ln x-ისა და არის ნატურალური ლოგარითმი. ამით გაკვეთილი დასრულებულია. გმადლობთ ყურადღებისათვის. გისურვებთ წარმატებებს.